Bir türlü უსაფრთხოების სამიტის ფარგლებში ასევე განხილული იყო ირანის საკითხი. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა და ჩინეთმა ისლამურ რესპუბლიკაზე ზეწოლის გაძლიერებას დაუჭირეს მხარი. განცხადება ამის შესახებ ორი ქვეყნის ლიდერის შეხვედრის შემდეგ გაკეთდა. ბოლო დროს ამერიკის შეერთებული შტატები აქტიურად მუშაობს ირანისთვის ახალი საერთაშორისო სანქციების დაწესების კუთხით, თუმცა პეკინის პოზიცია გაურკვეველი რჩება. თეირანიკის შეხვედრის შედეგების თავისებურ ინტერპრეტაციას აკეთებს და თვლის, რომ ჩინეთი არ ეთანხმება ამერიკის ოფიციალურ პირებს ირანის წინააღმდეგ არასამართლიანი ზომების მიღების საკითხში. ისლამური რესპუბლიკის ლიდერმა მაჰმუდ აჰმადინეჯადმა ირანის ცენტრალურ ტელეარხისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა, რომ ის მზად არის ითანამშრომლოს საერთაშორისო საზოგადოებასთან ბირთვული უსაფრთხოების საკითხებში. იმ შემთხვევაში, თუ ირანის უფლებები და დამოუკიდებლობა იქნება გათვალისწინებული, ხოლო თანამშრომლობა ურთიერთხელსაყრელი იქნება, ირანი კონფრონტაციის წინააღმდეგია, განაცხადა მაჰმუდ აჰმადინეჯადმა. ინტერვიუში მან ასევე მკაფიოდ აღნიშნა, რომ ირანის საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის მიუხედავად ბირთვულ ამბიციებზე უარს არ იტყვის. გასული წლის ნოემბერში მაგატემ ირან სქემა შესთავაზა, რომ მიხედვით ქვეყნიდან 70% დაბალგამდიდრებული ურანი უნდა გაეტანათ მისი რუსეთში გამდიდრებისა და შემდგომში საფრანგეთში ბირთვული საწვავის დამზადების მიზნით. თუმცა ოფიციალური თეირანი ბირთვული ნედლეულის მხოლოდ ეტაპობრივ გაცვლას დათანხმდა და ისიც მხოლოდ საკუთარ ტერიტორიაზე. მას შემდეგ, რაც მოლაპარაკებები ჩიხში მოექცა, ირანი ურანის 20%-ამდე გამდიდრებას შეუდგა.